formulăm vakis parkis shadranis sakmeze samkharaulis biuros dasquna moipova. Sakhmtsipo saeksperto datsesebuleba tsers rom litonis tskhaurebi ariqo damitsebuli. Kabelis dazianebis shedegat ki deni tsqalshi gazhonavda. Damitsebis arsebobis shemtkhovashi mokle chartva elektroenergias gatishavda akedan gamomdinareobs. Logikuri dasquna bavshobs deni ar daartqamda. Rasulis samkharaulis biuros ekspertizis shedegi gamodzebistvis braldebulta advokatebis natsili ukve aketebs komentarebs da shekitkhvebits uchdebat. Asave saintereso როგორ გამოიყენებს პროკურატურა დოკუმენტს. Გამოძიება გაჩერებულია გარემოს დაცვის სამსახურის უფროსის მოადგილის დონეზე და არ დგამს ნაბიჯებს უფრო ზედარ გოლთან დაკავშირებით. Იყო თუ არა მერიის დაკავებული ჩინოვნიკი ის პირი, რომელიც უფროსების მითითების გარეშე სამუშაოებში ცვლილებებს დამოუკიდებლად შეიტანდა. Ușualod litonis tskhaurebi ar aris damitsebuli. Shesabamisat kabelis izolatsiis dazianebisa da tsqlis shekhtsebis shedegat aghnishnul territoriaze moxteboda elektrodenis gazhonva. Samkharaulis ekspertizis biuros dasqnam, romelits formulam moipova shesadzloa vakis parkshi momtari tragediis gamodziebas mimartuleba sheutsvalos. Ekspertizis eronuli biuros tanamshomlema detalurat sheistavles sakmis masalebi. Aseve daatvalieres vakis parkis shadrevani elektro da sva sakomunikatsio gaqvanilova, datsvis sistemebi da daadgines rom damitsebis artsebobis shemtkhovashi elektroenergia shadrevanshi avtomaturat gaitishcheboda. Damitsebis arsebobis shemtkhovashi moxteboda mokle chartva da shedegat elektroenergiis avtomatur rejimshi gatishva. Dasqnis pirvel gverdze, romelsats eksperti Uchakhachiuri atsers khels tseria, rom rik shemtkhovashi dazianebulia sanatebze shemavali kabelebis izolatsia. Aseve kabelebi rik shemtkhovashi gadajrilia da dafarulia shavi feris tsebovani lentit. Საკაბელო ხაზების გარკვეული ნაწილი მოწყობილია ღიად, ყოველგვარი დამცავი გარსისა თუ ბარიერის გარეშე და თავმოყრილია ერთ ადგილას. Ექსპერტიზის დასკვნას უკვე გაეცნო ბრალდებული კერძო შემდუღებელი ძმების ადვოკატი იურის საქმეში რამდენიმე მნიშვნელოვანი კითხვა აქვს. აქ არ არის განმარტებული ცხაურის ქვეშეს ვიღაცა მოხსნის მერე მოახვედრა ან ისე თავისით რაიმე სხვაზე მოქმედებით მოხდა კაბელის გაკაჩვით ან რაიმე სახის მოქმედებით თუ რანაირად რა მოხდა რამ დააზიანა რეალურად ეს ელექტროსადენები რომლის დაზიანებასაც ფაქტობრივად ჩემი დაცვის ქვეშ ყოფებს ედავებიან ფაქტიურად ესეც გაურკვეველია კონკრეტულად ორივეს რატომ ედავებიან თუნდაც ერთ-ერთმა მოახდინა ცხაურის მოხსნა უკან დაყენება და არა ორივე. Gamodziebis versiit shavi feris kabelebze tunukis pirpita soret shemdugebelma gadaagres, romelsats sapuzlat meriis garemos datsvis samsakhuris direktoris muadgilis Georgi Vakhtangashvilis motkhovna uzghoda. Tumtsa ramdenat sheezlo akha ukve braldebul Vakhtangashvilis mzgavsi gadatsqotilebebis miqeba zemdgomebis nebertvis gareshe, am kitkhvas misi yuristi tavad Vakhtangashvilis interesebidan gamomdinare ar pasukhobs. Damitsebasdan dakavshirebit usaptkhovebasdan dakavshirebit es is kitkhvebia romelis fikrob rom me da chven natsitshi chven ar mogvemarteba formatidan gamomdinare მისტმაროის თვითნებურად იღებდა ან არიღებდა დაკეთებას. Აი ამ საკითხთან დაკავშირებით ამ ეტაპზე ვერ მოგახსენებთ მისი პოზიციის გათვალისწინებით. ვახტანგიშვილის იმ კონკრეტულ ფრაზას ესეხებოდა ხარვეზის გამოსწორებას და როდესაც მიმდინარეობს ასეთი მასშტაბური სამუშაოები, ძალიან ბევრია ხარვეზები და ძალიან ხდება ხომ ძალიან ბევრჯერ ხდება ხომ მითითება ამ ხარვეზების გამოსწორებასთან დაკავშირებით. Proiectul რომ ბევრი ხარვეზია, ეს უკვე დადგენილია, თუმცა თბილისის მერი კითხავს, ხომ არისო მისი მოთხოვნა შავი ფერის კაბელების დაფარვა, ასე პასუხობს. Ეგ არის ახლა აბსოლუტურად სისულელეები და პოლიტიკური ნარატივი, პოლიტიკური დღესასრიგი, რომელზეც ნამდვილად არ მინდა დღეს საუბარი და ნამდვილად არ მაქვს არც მაგის განწყობა, თუმცა მაგისთვისაც მოვიცლი და მაგისთვისაც აუცილებლად მზად ვიქნები, რომ შესაბამისი პასუხი გაეცეს ყველა პოლიტიკურ პარტიას. Კონკრეტულად კალაძე არ პასუხობს კითხვას, შეძლო თუ არა საქმეში ერთადერთ ბრალდებულ მერიის თანამშრომლებს ზემდგომების გარეშე საპროექტო სამუშაოებში მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღება და ბრძანებების გაცემა. ასევე არაპირებს უპასუხოს ოპონენტების შეკითხვებს, რომლებაც მერი დედაქალაქის საკრებულოში დაიბარეს. Მიუხედავად თბილისის მერის გაცხადებული პოზიციისა, რომ ის არაპირებს რიგ გარეშეს ხდომას დაესწროს, ოპოზიცია მოსახლეობის სათანადო ხმების რაოდენობა შეაგროვა და ხვალ უკვე ოფიციალურ განაცხადს გაუგზავნიან თბილისის მერს, რომელსაც დაიბარებენ საკრებულოს ხდომაზე და მას მოუწევს ძირითადად სწორედ ვაკის პარკში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებზე არსებულ კითხვებს გასცეს პასუხი, თუმცა კალაძე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ უარს აცხადებს საკრებულოში მისვლაზე. Რაც შეეხება საქმის სამართლებრივ ნაწილს, ცხრა ბრალდებულია საქმეში, თუმცა ბრალს არც ეთი მათგანი არ აღიარებს.